კომპანია ორბიჯ გუფის დირექტორი ირაკლი კვარღალიძე აცხადებს, რომ წარმოდგენილი პროექტი 4-სართულიანია. მისი სიმაღლე კი მიწიდან 12 მეტრს არ აღემატება. კომპანიის დირექტორი განმარტავს, რომ შენობის გარკვეულ ნაწილში სიმაღლის არსებული რელიეფი განაპირობებს. ასეთი რელიეფის მქონე ტერიტორიაზე, რომლის სხვაობა ძირიდან მეორე ბოლომდე 21 მეტრია, განაპირობებს აღქმას თითქოს 7-8-სართულიან პროექტი. სინამდვილეში მიწის ზემოთ მხოლოდ 4 სართულია, მეტის უფლება არ გვაქვს. 4 სართულია მიწის ზემოთ და ზოგან 1 და 2-ია მიწის ქვემოთ. სიმაღლეს მიწის ნიშნულიდან არ აღემატება. სიმაღლე მიწის ნიშნულიდან არ აღემატება 4 სართულს, განაცხადა ირაკლი კვარღალიძემ. პროექტის შესახებ BMG-თან კომენტარი გააკეთა ბახმაროს გენგეგმის ავტორმაც. გიორგი სულაბერიძე ამბობს, რომ არსებული ფართიდან განაშენიანება მხოლოდ 20%-ია გათვალისწინებული. პროექტის სიმაღლე კი მისი მტკიცებით 12 მეტრია. ჩვენ ერთ წელზე მეტი დაგვჭირდა მუშაობისთვის. არ შემიძლია არ აღნიშნო ძალიან კონსტრუქციული პოზიცია როგორც კომპანიისგან, ისე ეკონომიკის სამინისტროსა და სივრცითი სააგენტოს მხრიდან. ჩვენი ჩართულობით უწევთ კონსულტაციას. ბევრი შეხვედრა გქონდა მათთან და დღევანდელი წარმოდგენილი პროექტი, რა თქმა უნდა, გენგეგმის პარამეტრი შეჯდება. სხვანაირად შეუძლებელი იყო. ეს არის კოეფიციენტები, ეს არის მაქსიმალური სიმაღლე, ეს არის თანაფარდობა რეკრეაციისა და განაშენიანებას შორის. მაქსიმალურ სიმაღლეს შორის, რომელიც 12 მეტრს არ აღემატება. გენგეგმაში არის დაშვებები დახრებიდან გამომდინარე, თუმცა წარმოდგენილი პროექტი ნამდვილად არის დოკუმენტთან თანხმედრაში. მოდით ასე ვთქვათ, პროექტის სართულიანობა მიწის ზემოდან 4 სართულს არ ცდება, განაცხადა სულაპერიძე. წლების განმავლობაში საქართველოში მოყვანილი მწვანილი მოთხოვნადი საექსპორტო პროდუქტი იყო. მწვანილი ექსპორტზე გადიოდა მეზობელ ქვეყნებში, თუმცა დღეს ამ მიმართულებით, როგორც აგროპროდუქტების ექსპორტიორი კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, მდგომარეობა შეცვლილია. კომპანია ფრუტილიას დამფუძნებელი ვახტანგ ბეჟიტაშვილი ამბობს, რომ დღეისთვის მწვანილის ექსპორტი განახევრებულია. მისი თქმით, ირანს და უზბეკეთს, სადაც მწვანილის მოყვანა ღია გრუნტის პირობებში ბევრად უფრო იაფი უჭდება, რასაც ქართული კონკურენციას ვეღარ უწევს. ის მოცულობები, რაც ადრე იყო შემცირებულია, თითქმის განახევრდა მწვანილის ექსპორტი. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში მუშახელის დეფიციტი და ფერმერები საუბრობენ იმაზე, რომ უკვე უჭირთ ადამიანის დასაქმება, ფიზიკურად არ არის კადრი, ადამიანების გადინება მოხდა. ასევე მზარდი კონკურენცია იმ ქვეყნებთან მიმართებაში, რომლებსაც უკეთესი პირობები გააჩნიათ ენერგომატარებლების კუთხით. ასევე მუშახელის კუთხით და შესაბამისად ამ მზარდი კონკურენციის პირობებში ჩვენი მწარმოებლები და ექსპორტიორები ცდილობენ, რომ რაოდენობები მაქსიმალურად შეზღუდონ და შეეჩერონ ექსპორტის მიმართულება, ამბობს კომპანია ფრუტილიას დამფუძნებელი ვახტანგ ბეჟიტაშვილი. ქართული კერძების ეკეთებული street food-ის კომპანია თამთაკი წელს ახალი ფილიალის გახსნას გეგმავს. ამის შესახებ BMG-თან კომპანიის თანადამფუძნებელმა ეკატერინა გეგიამ განაცხადა. მისი ინფორმაციით, ახალი ფილიალის სუსტი ადგილმდებარეობა ცნობილი არ არის, თუმცა ის არსებულ ფილიალთან შედარებით დიდი იქნება. ახალი ფილიალის სრულად მოსაწყობად დაახლოებით 120,000 ლარის ინვესტიცია უნდა განვახორციელოთ, რომელსაც სავარაუდოდ საბანკო სისხლის დახმარებით შევაგროვებთ. ჩვენი პროდუქცია სულ უფრო პოპულარული ხდება ტურისტებში, თუმცა ის ადგილობრივ მომხმარებლებმაც ძალიან შეიყვარა. წელს ასევე ასორტიმენტის გაფართოებას ვაპირებთ და ახალი თამთაკები ახალ ფილიალშიც იქნება წარმოდგენილი, აცხადებს გეგია. მისივე ინფორმაციით, კომპანიაში ჯამში 1000-მდე ადამიანია დასაქმებული, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში კადრების პრობლემა, სხვადასხვა პლატფორმებისა და შიდა კონტაქტების საშუალებით ახალი კადრების მოძიებას გეგმავენ. ინფორმაციისთვის, თამთაკი ქართული street food-ის კომპანია, რომელიც საავტორო კერძებს უშვებს. კომპანია როგორც ხორცის პროდუქტებს, ასევე ვეგეტარიანულ საკვებს აწვდის ბაზარს. თამთაკის კერძების ფასი 9-დან 20 ლარამდე მერყეობს. რაც შეეხება პროდუქციის რეალიზაციას, ამ ეტაპზე კომპანია თბილისში, ვერაზე ერთი ფილიალითაა წარმოდგენილი და ასევე მიტანის სერვისიც ხელმისაწვდომია. ხონში მდებარე ლაუნჯ რესტორანი წვენები, რომელიც გასულ წელს ოქტომბერში გაიხსნა, მომხმარებლებს ქართულ ტრადიციულ სამზარეულოს გათანამედროვებულ კერძებს თავაზობს. როგორც რესტორნის მენეჯერმა თამარ ჭუმბურიძემ BMG-თან განაცხადა, მიმდინარე წელს წვენები მარკეტინგული აქტივობების მიმართულებით გააქტიურებას გეგმავს. მისი თქმით, მათი მიზანია, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ობიექტის შესახებ, განსაკუთრებით რეგიონის სტუმრებმა. მოთხოვნა იმის გათვალისწინებით, რომ რესტორანი ახალი გახსნილია, საკმაოდ მაღალია. ყოველდღიურ რეჟიმში აქტიურად მუშაობ, თუმცა მეტწილად დატვირთო კორპორაციულ ღონისძიებებს აკვავს. ამასთან თვეში რამდენჯერმე ქართველი ცნობილი მომღერლები ჩამოყავს. შიდა სივრცეში დაახლოებით 240 პერსონის მასპინძლობაა შესაძლებელი, ხოლო გარე სივრცეზე ამ ეტაპზე ინფორმაციას ვერ მოგაწვით, რადგან მისი მოწყობა მიმდინარეობს, აცხადებს ჯომბორიძე. მისივე ცნობით, წელს ბევრი პროექტია დაგეგმილი, მათ შორის ეზოს მოწყობა და სტუმრებისთვის გარე სივრცეში მასპინძლობაც, თუმცა ეზოს შუად მოსაწყობად საჭირო ინვესტიცია ამ ეტაპზე არ სახელდება.